მადლა ძალიან მიშვიათი საღამოა ძალიან საიცი ამონო სტუმრებია არიან ჩამოსულები რომლებსაც ალბომები დაყვათ ალბათ გაუჭირდება ჩვეულებრივი ადამიანს იმიტომ რომ მოხდე თეატრში უნდა მოხდე სხვადასხვა თეატრებში ნახო ეს მსახიობები და მოცეკვავეები აქედან გამომდინარე ძალიან სასიამოვნო საღამოა და ულოცავს ყველას რა თქმა უნდა და ამ დიდი მოცეკვავის სახელი დაი დღესაც კიდევ ერთხელ გააჩნდა და ჩვენს დედაქალაქს მომესალმებით ტურიქში გილოსავს მართლაც რომ ძალიან ღირსშესანიშნავ დღეს მათ ხდება დღეს თბილისის უბრალოდ საქართველოს მასშტაბით ვიტყვი რომ ძალიან მაგარია და ემოციებს რაც ვერ დავმალავ იმიტომ რომ ნიკა გოიზით თუ არის თითქმის ჩემი დედაშვილია და ტაშის დაკვრაც არ შემიძლია ისეთი მაგარი მართლა აი ბრავო ვიცი რომ საქართველოსში და არა მარტო საქართველოსში ესე ქართველებს თავიანთი სიტყვა ეთქვათ როგორც დღეს ალბათ თამრიკოს გულის ხო რა ვიცი რა თქვა ვერ ვაპარავ მაგარი ეს იყო უდიდესი მოცეკვავის მოსლიებას საღამო თბილისში. ეს იყო მართლა გამონაკლისი მოცეკვავეს თები მართლა ისშია სოფლიო ბალეტის ისტორიაში თითქოსაც ჩამოსაცვლელი არიან და აი ჭაბუკიანი მოსლიება და ასე შემდეგ. და შეიძლება ელზას და ანრის ჩვენ ერთად გავიზარდეთ მოსკოვში ერთ ქუჩაზე. ბავშვობიდან და ანრის ძე ჩემი შვილის ბიჭის უსროსის და ასე ჩემთვის უახლოესი ადამიანები ჩემი მეგობრები არიან და დღეს ფანტასტიურად ისეკვა სისკარიზემ და ელზალიეპა ეს იყო საოცრება პიკავა და იმედი მაქვს რომ ახალ კითხი კიდეც იქნება თელი სპექტაკლით ჩამოვიდნენ ჩვენს განახლებულ ოპერაში მე ვულოცავ თბილისის საქართველოს ამ ულამაზეს საღამოს და პლუს ვულოცავ ანრის და Эльзас, мамис юбилес. Мы все одноклассники, Илза и Нино, учились в одном классе. У Мариса Лиепы преподавал нам дуэт 3 года, поэтому все это одна и та же школа. Я очень рад, что на родине Вахтанга Чебукиани есть зритель, который понимает, любит и так тепло принимает балет. Я думаю, что это действительно какое-то национальное достояние. Балет у вас и зритель, который так умеет принимать. Для него очень хочется танцевать, и сегодня артисты творили чудеса, поэтому был такой вот обмен энергиями для меня, как для режиссера. Еще раз я сдавал экзамен на то, чтобы сделать качественный спектакль. იყო ჩემი ავანჯული იდეა, მართალი გითხრათ, აბსოლუტურად და ასე ჩემი ნებით გავები ამ მახიში და ხაფანში. იყო არაჩვეულებრივად რთული, ჩემთვის სასიამოვნო პროცესი და მიმაჩნია რომ პრინციპში გამოვიდა. ნამდვილად გამოვიდა, თუმცა მაყურებელი ამისთვის ზად მაინც ჯერ არ არის ასეთი რანგის რაღაცეებისთვის. გულახდილად რომ გითხრა. იცით რა, იმიტომ რომ ამასაც გარკვეულ ამ ესთეტიკას ეს არის ერთ-ერთი ლუქსუსი, ესა დიდი ფუფუნა. ამ კატეგორიის ხელოვნება არის დიდი ფუფუნება. ლექსი მიჩეულია მაინც მაპატია ამას რო ვიძახი, გარკვეულ კიჩს. ეს კიჩი არ არის, ეს არის განსაკუთრებული თემისათვის ეტყობა სოციალური, რომელსაც მზადდება, ჭირჭირდება. ეს ფუფუნება. და მე მიხარია რომ ასე დაიწყო ეს ყველაფერი, ყოველ შემთხვევაში გშევთავაზეთ ესეთი პროდუქტი, იმიტომ რომ თვითონ ჩამოსულებმა ეს საფუძვლად მუშაობდა. და იმუშავეს არაჩვეულებრივი თავგანწირული. იშვიათად რომ ასეთი რამე წებოდეს, ასე ბოლომდე დაეხარჯოს ყველა. მოკლედ მე მეანაყება ჩემი მეგობრების, ვინცეს გამიკეთა მე საჩუქრად. ქვეცნობიათ, ქვე ტექსტი ამისი იყო რომ ეს იყო ჩემი საჩუქარი მეგობრების გამიერ გაკეთებული. და ბედნიერი. რეალურად არა არა მე დავიტანე ხო ეს დავიტანე და რაღაცა იუზე მეშხუბებოდა ეხლა რატო რატო შეიძლება შენს გამოვარდეს ხალხი ამდენი ხალხი მე დავიტანე ვიდეო ისევ
одна. Да, я знаю, она умница. Куда, да, вот ты ее выражу, давай. Давайте, снимите, снимите. Нина, это твоя. Аня, где твой фотоаппарат? Идите. Это давай, давай. Видео, видео, видео. Кому говорить? Я не знаю. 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 საინტერესო დადგმა იყო და რა ვიცი ჩვენ მეგონი არ ვართ მანიბირებული ამის და მე ბედნიერი ვიყავ შემთხვევაში დღეს რომ ჩვენ ყველა აი ასეთი შესანიშნავი შემადგენლობა იყო ჩემო სულში. На одну минуту я один и